ევროპის მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-ისთვის საგანგებოდ ანთებული ოლიმპიური ცეცხლი თბილისშია. ხო, ჩაიბარო. ვირფასო თანამოქალაქენო, ქალბატონებო და ბატონებო, დღეს ჩვენი დედაქალაქისთვის ისტორიული და მნიშვნელოვანი დღეა. დღეს თბილისი ოლიმპიურ ცეცხლს ეგებება. ეს ჩირაღდანი ლეგენდარული საბერძნეთის მთაზე, ათენში აინთო იმ უძველესი რიტუალის შესაბამისად, რომელიც 1000 წლეულებს ითვლის. ოლიმპიური ცეცხლი ელადადან გადმოემართა, რათა ანთებულიყო საქართველოს დედაქალაქში. და ეს არის ჩვენი ქვეყნის სპორტულ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენის აღსანიშნავად. ვიდრე ევროპის ოლიმპიური ფესტივალისთვის ცეცხლი დედაქალაქში ჩამოვიდოდა, მან მთელი საქართველო მოიარა. 67 მუნიციპალიტეტი გამოიარა და შესაბამისად საქართველოს კარიბჭით ბათუმიდან დაწყებული, სადაც 26 მაისს ჩამოაბრძანეს, მთელი საქართველოს შემოვლით დღეს ჩვენს დედაქალაქშია. 700-მდე მეჩირაღდნე ატარებდა მას მთელი ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის ჩვენი სახელგანთქმული სპორტსმენები, კულტურის მოღვაწენი, ჩვენი ღირსეული თანამოქალაქეები და თანამებრძოლები. ქვეყნის ყველა კუთხის, ყველა ქალაქის, ყველა სოფლის მცხოვრებთა დათქმა იყო ის, რომ ოლიმპიურ ფესტივალ ჩვენი დედაქალაქი ღირსეულად დახვედროდა და დარწმუნებული ვართ, რომ ეს დახვედრა მართლაც ღირსეული იქნება. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ღირსეულად დახვედროდით დედაქალაქის ისტორიაში პირველ ოლიმპიურ ფესტივალს. საქართველოს მთავრობასთან, ყველა უწყებასთან, ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტთან, საორგანიზაციო კომიტეტთან, ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ სპორტული ობიექტები, ყველა სპორტული არენა ყოფილიყო მზად, ინფრასტრუქტურა ყოფილიყო სათანადოდ მოწესრიგებული სპორტსმენთა მისაღებად. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა უთხრა თითოეულ თბილისელს, თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს, იმ ადამიანს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის და ძალა და ენერგია არ დაიშურა, რათა დედაქალაქი ღირსეულად დახვედროდა ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს. ოლიმპიადის დღეებში ჩვენი დედაქალაქი უამრავ სტუმარს უმასპინძლებს მსოფლიოს 50-ზე მეტი ქვეყნიდან და ამით ჩვენი დედაქალაქი იქცევა ჩვენ ევროპის ღირსეულ სპორტულ ადგილად და დარწმუნებული ვარ, რომ ამას შემდგომ სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი ოლიმპიური და სხვა სახის ღონისძიებები მოყვება. ჩვენს დედაქალაქში ყველანაირი გარემოა შექმნილი იმისათვის, რომ სპორტსმენებმა, სტუმრებმა დედაქალაქში გატარებული დღეები იგრძნონ სათანადოდ და თითეული გატარებული დღე მათთვის იყოს დაუვიწყარი. მოუთმენლად ველით სტუმრებს, მზად ვართ ღირსეული მასპინძლობისთვის და გვჯერა, რომ ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი მნიშვნელოვან ეტაპად იქცევა საერთაშორისო ოლიმპიურ მოძრაობაში. პირველი მეჩირაღდნეა ბატონი ნიკუშა შენგელაია.